Decembrie, mă cuisa harebisad mimit, unele sacul mă cumedo, honestie, bachatar de bașem, sulitan, hamtrienet, ceglis, reabilitație, smohmardeba. Honestie, bis, organizatori, helnat, arteironului centru, smegobarta, sazogadoeba, ASV, tvilisi, sahamtipa, universitate, street martoloba, da, margenișul, istiedria. Helnat, arteironului centru, smegobarta, sazogadoeba, universitate, street martoloba, da, margenișul, istiedria, gadat, cutesrom. Ჩატარებული იყო აქცია კონცერტი, რითაც მაქსიმალურად მოხდებოდა ამ ძალიან რთული პროექტის აქტუალიზაცია. თითეული საზოგადოების წევრისთვის მოქვისახარება და ეროვნული ძეგლები იმდენად მნიშვნელოვანია, რომ მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ბობა კუდავას, რომ მან მოგცა საშუალება, რომ საზოგადოებას უფრო მეტი ჩართულობა ჰქონდეს ამ ძეგლის რესტავრაციას, კონსერვაციას და რესტავრაციას დაჭირდება წლები. Რამდენიმე წელი ალბათ, მაგრამ ასევე რამდენიმე მილიონი, ისე რომ თანხა არის ძალიან დიდი. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში აქ იქნება ჩვენი მთავრობის მონაწილეობა, მაგრამ ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ იქნება ძალიან დიდი მონაწილეობა ჩვენი საზოგადოებრივი ასევე.